ინფრასტრუქტურული პროექტების მონიტორინგის ფარგლებში იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა გუბერნატორმა გივი ჭიჭინაძემ, პირველმა მოადგილემ პაატა, ნადირაძემ და ვიცე გუბერნატორმა იოსებ ხახალეიშვილმა წყალტუბოში დასკვნითი სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერეს. მუნიციპალიტეტში უკვე სრულდება ცენტრალურ პარკში ცივ ტბასა და ცენტრალურ მოედანზე მიმდინარე სამუშაოები. ცენტრალურ პარკში და ცივ ტბაზე გზების, სავალი ბილიკებისა და სადრენაჟე სისტემების რეაბილიტაციისათვის მუნიციპალური განვითარების ფონდიდან 7 მილიონ ლარზე მეტი გამოიყო, ხოლო აღნიშნული ტერიტორიების გამწვანების, კეთილმოწყობისა და სარწყავი სისტემის მონტაჟისათვის 3 მილიონ 161.900 ლარი. ცენტრალური მოედნის თანამედროვე სტანდარტებით მოწყობასა და შესაბამისი ინვენტარი დახჭურაზე კი რეგიონული განვითარების ფონდიდან და ადგილობრივი ბიუჯეტიდან 2 მილიონი ლარი დაიხარჯა. რეაბილიტაციის პირველი ეტაპის დასრულების შემდეგ კურორტი წყალტუბო განვითარების მეორე ეტაპზე გადავა, რაც ინვესტიციების მოზიდვას გულისხმობს. უკვე არსებობს კონკრეტული წინადადებები უცხოელი ინვესტორებისაგან. წყალტუბო არის პრიორიტეტი გასაგებიზების გამო, იმიტომ ეს არის ცნობილი სპა კურორტი და ძალიან დიდ პოტენციალს და ძალიან დიდი მომავალი აქვს წყალტუბოს და ჩვენ მუშაობთ წყალტუბოს განვითარების გეგმაზე, ინვესტიციების მოზიდებაზე, მოზიდვაზე და თითქმის ყოველდღიურ სამუშაო რეჟიმში ვართ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი 21 ძველი სანატორიუმია დარჩენილი და აღსადგენი და ინფრასტრუქტურა კიდე გაუმჯობესებული არის. ძალიან მაღალ დონეზე შეიძლება ითქვას, პრობლემა აღარ აქვს ინფრასტრუქტურული. ყველა დიდი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც წალტუბოში მსოფლიო ბანკის მიერ იქნა დაფინანსებული, დასასრულს უახლოვდება. ბოლო შტრიხებს გავდივართ ახლა, სადღაც ერთ თვეში უკვე დასრულდება მთლიანად და დღეიდან უკვე გადავალთ ხვალიდან, უბრალოდ უკვე გადავალთ ახალ ფაზაზე, რასაც ინვესტორის მოზიდვა ჰქვია ჩვენს მუნიციპალიტეტში. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რათა ხელი შეუწყოთ ინვესტორებს თავიანთი კაპიტალი დააბანდონ ჩვენს ქალაქში.